most important part of it is the safety, which will be important to the international. აღნიშნული განვითარების ფარგლებში მიეწოდა ინფორმაცია დიპლომატიურ კორპუსს, ასევე დონორ ორგანიზაციებს და სხვა საერთაშორისო წარმომადგენლებს, ასევე მსხვილ სამშენებლო კომპანიებს იმ დაგეგმილ ტენდერებთან დაკავშირებით, რომელიც სულ მალე ივნისის თვეში გამოცხადდება. ასევე გაიზრდება გადაადგილების სიჩქარე 80-დან 100%-ამდე, ანუ ფაქტიურად გაორმაგდება მთელ რიგ მონაკვეთებში. და რაც ძალიან მნიშვნელოვანია, აღნიშნული გადაადგილება იქნება თანამედროვე, აბსოლუტურად ყველა უსაფრთხოების სტანდარტის დაცვით.